აქ დგომა 12 საუფლო დღესასწაულთა შორის უდიდესია. Ამ დღეს უფალი ჩვენი იესო ქრისტემ მკვრეთით აღდგა და ადამიანები პირველქმნილი ცოდვისაგან დაიხსნა, ხოლო ამის შემდეგ გაიღო მათთვის სამუთხის ბჭე. Ადამის მოდგმის მხსნელად მოვლენილმა მაცხოვარმა გოლგოთის მთაზე ჯვართან ერთად კაცობრიობის ცოდვა ზიდა. ოთხივე სახარების თანახმად ღვთისმშობლისაგან უპიწოდ შობილი ქრისტეს ჯვარცმა პარასკევს ებრაელთა პასექის დღესასწაულზე აღესრულა. Ეს უდიდესი მწუხარების დღეა ნებისმიერი მორწმუნესათვის, თუმცა მესამე დღეს კვირას მწუხარებას სიხარული ენაცვლება და ქრისტიანები მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომას ეიმობენ. Თავისი სიძლიერით ამ დღეს ვერ შეედრება მიწიერი კეთილდღეობით გამოწვეული ვერც ერთი განცდა. Ამიდუმალ ღამეს, როგორც არაზროს ჩვენი სული თბება რწმენით, სასოებითა და სიყვარულით, უფალი მოდის თითოეულ ჩვენთაგანთან და გვეუბნება. Ნუგეშინიან გარნაკ რწმენინ. ქრისტეს აღდგომას მთელი მართლმადიდებელი ეკლესია დღესასწაულობს. საღდგომო ლიტურგია ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში წაღესრულა. სადღესასწაულო ღვთისმსახურებისათვის ტაძარს ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტი მეუფე გიორგი ეწვია. Მრევლის სიხარულითა და რწმენით შეეგება აღდგომის შემობრძანებას. ტაძრის ეზო სავსე იყო მლოცველებით, მათ შორის ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი, საქართველოს პარლამენტის წევრი ელისო ჩაფიძეც იმყოფებოდა. საღდგომო ღვთისმსახურება ტრადიციულად ღამის 12 საათზე დაიწყო. აღსრულდა ლიტანიობა. ეკლესიის მამებმა საკურთხევლიდან ხატები და ბაირაღები გამოასვენეს და მრევლთან ერთად სამჯერ შემოუარეს ტაძარს. რის შემდეგაც ტაძრის წინამძღვარმა მამა იოანემ მლოცველებს ქრისტეს აღდგომა მიულოცა. რომელმა ხნა უფალმა ვიხარებდე და ვიშებდი თამაშინა სიკვდილისა და მსგუნველი ნასაკლავებიშინა და ცხოვრების მიმნიშებელი. აღდგომა უდიდესი ქრისტიანული დღესასწაულია, რომელიც წელს 5 მაისს აღინიშნა. მას წინ უძღოდა 40-დღიანი მარხვა, საეკლესიო სამზადისი, აღსარება, ზიარება და ვნების კვირა. ესაა ზეიმ და ზეიმი, აღმნიშვნელი მესიის მოვლინებისა. თავდაპირველად მხოლოდ ვნების დღეებს ზეიმობდნენ, მხოლოდ მეოთხე საუკუნეში მიეცა აღდგომის დღესასწაულს თანამედროვე სახე. Nikeis პირველმა მსოფლიო საეკლესიო კრებამ 325 წელს დაადგინა ზეიმის აღნიშვნა გაზაფხულის ბუნიაობის მომდევნო კვირას, იუდეველთა პასექის დასასრულს, უთუოდ მისგან განცალკევებით და კვირის ბოლოს. ეს ხდება ახალი სტილით 4 აპრილიდან 8 მაისამდე. ამიტომ განეკუთვნება აღდგომა მოძრავ დღესასწაულს. დიდებული დღეა, აღდგომა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, ბულოცა ყველა ტყიბულელს და ძალიან მინდა, რომ ტყიბულში სულიერება აღორძინდეს, ისევე როგორც ეკონომიკური მხარე. ძალიან ბევრი ეკლესია იხსნება უახლოესი დღეების განმავლობაში და ეს იმაზე მეტყველებს, რომ ტყიბულში არის ძალიან დიდი აღმავლობა მართლმადიდებლობის. კიდევ ერთხელ გილოცავთ. გილოცავთ მრევლ სრულიად საქართველოს. დღევანდელ დღეს აღდგომის წმინვალის დღესასწაულს ეს დღე ყოფილიყო ყველასათვის ბედნიერების, სიკეთის მომტანი და ქართველი ერის გამთლიანებისა და ქვეყნის შენების დღე. მე მინდა ეს წმინვალის დღესასწაული მიულოცო პირველ რიგში ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს შემდეგ ჩვენს მეუფე გიორგის და სრულიად მართლმადიდებელ სამყაროს. ეს მართლაც უდიდესი დღესასწაულია და ეს სრული სიხარული სუფებს სრულიად მართლმადიდებელ სამყაროში და იხსნება მარხვამ დიდი დღესასწაულით. ბულოცა ყველა ტყიბულელს აღდგომას მრავალს დაესროს, ჯანმრთელად იყვნენ, კარგად იყვნენ, წისვლა ქონდეს, მატება ქონდეს და ყოველივე კარგს უსურვებ. ბულოცა ნამდვილად ტყიბულელებს აღდგომას მრავალს დაესროთ. მიულოცა მთელ ტყიბულს აღდგომის წმინვალე დღესასწაულს, მრავალს დაგვასწროს ერთმანეთს, თვითონ აქ ეკლესია
ღვთის წყალობა არის, მე მგონი არ ყოფნა და აი მრავალი გაუთენოს დღეს აღდგომამდე. ყველას მიულოცავ აღდგომის ყინვალე დღესასწაულს. რავას დაესროს ყველა და რავის ყველას იგეთეს უსურვი. ულოცავ თელ დღებს აღდგომას მრავალს დაესწარით და რავი, ყველაფერს კარგს უსურვებ ყველას. სადღესასწაულო წირვალოცვა დილამდე გაგრძელდა. ვინც აღდგომოდ მარხვითა და აღსარებით მოემზადა, წმინდა ზიარება მიიღო. ტყიბულელ მრევლს ქადაგებით მეუფე გიორგიმაც მიმართა. ისიავსგა, ეშვარი დათარსდა. ისიავსგა, ეშვარი დათარსდა. ისიავსგა, ეშვარი დათარსდა. სახელითა მამისათა დადისათა დასულისა წმინდისათა. ამ წინვალე უდიდეს დღესასწაულს უწოდება დღესასწაულთა დღესასწაული. როდესაც ეს აღდგომა მოდის და ამ ღამეს ათევს ადამიანი, ისინი ერთმანეთს ესალმებიან, ახარებენ ამ დიდ დღესასწაულს, ამ დიდ ამბავს. მოციქული პავლე ამბობს: იმას ვიმეორებთ, რაც მთავარანგელოზმა გაბრიელმა აუწყა ღვთისმშობელს: გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთან არის. და 600 წელიწადი ელოდებოდა კაცობრიობა ამ სიტყვას. აღდგომის დღესასწაული ერთი კვირის მანძილზე გრძელდება. ამ კვირას ბრწყინვალე შვიდეული ეწოდება. მისი თითოეული დღე განსაკუთრებული მადლითა ასავსე. აღდგომიდან 40 დღის განმავლობაში ქრისტიანები შეხვედრისას გამარჯვების ნაცვლად ერთმანეთს ახარებენ: ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად.